ერთი თევზი გამოუმშვი ღმერთო ჩემთან რა არის, ნუ ჩამაგდებ ამის ყმაში. მე აი აქვე რო ჩამოვჯდე, ხო შეიძლება ეგრე? შეიძლება ჩამოჯექი და უყუროთ, მოდი დავტყბეთ, ძალიან კარგი იხვები არის. გემრიელად გამოიყურებიან მალე რა სიტყვის შენ. კი. და საიდკენ მიმყავს იცი საუბარი, დიდი ხანია არ გამისინჯავს იხვის ხორცი. ხო და რა აზრის ხარ? ეხლა აქ ნუ მოინდომებ ნადირობას. არა, რატო არა, ნადირობას, კაცო, რას გეტყვი იცი? კვება გვინდა? კი. გვინდა. მანდამაინც თევზით უნდა ვიკვებოთ, იხვითაც რო გამოვიკვებოთ, რამე შეგვიშლის ხელს? არასეზონია გოგო. ბიჭო, არასეზონია სანადიროდ, საჭმელად ხო არ არის სეზონი მანდამაინც აუცილებელი. იმისი არ იყოს საცივი, მანდამაინც ახალ წელს რატო კეთდება გამაგებინე თვითონ. ბატონ თემურთან მოიკითხე მაგ ამბავი და მე ვიცი შეიძლება იხვის მაგივრად სხვა რამე მივირთვა მერე მე აქ მაგიდაზე. მე მინდა იხვი, ამიტომ მე მოვიკითხავ ამბას ბატონ თემურთან, შენ უყურე ტივტივებს.